ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე დაგეგმილი სასტუმროს მშენებლობა საზოგადოების ნაწილის პროტესტის მიზეზად რჩება, როგორც ხვდებით, ჩვენ აბსოლუტურად სხვა თემაზე გადავდივართ ახლა. თბილისის მერია ხაზს უსვამს, რომ აღნიშნული ტერიტორია ვაკის პარკს არ ეკუთვნის და ამიტომ სასტუმრო აშენდება. პროექტის მოწინააღმდეგეები კი საპროტესტო აქციებს აგრძელებენ. სად იგეგმება ზუსტად ახალი სასტუმროს მშენებლობა? აი, ეს არის ვაკის პარკის გეგმა. თქვენ ხედავთ ჩემ მხარეს ჭავჭავაძის გამზირს, პარკის ცენტრალურ შესასვლელს, შემდეგ მთავარ შადრევანს, აგრეთვე მიხეილ მესხის სტადიონს, თქვენ ხედავთ ხელმარცხნივ, მიშველაძის ქუჩას და მიმდებარე შენობებს მარჯვნივ და შემდეგ უკვე მოდის ვრცელი სარეკრეაციო ზონა, რასაც თქვენ მწვანედ ხედავთ, რომელსაც კუსტპისკენ და უკვე ეთნოგრაფიული მუზეუმისკენ მივყავართ. რესტორანი ბუდაპეშტი. აი, ამ ადგილზე მდებარეობს, სადაც გაჩნდა ახლა ოთხკუთხედი. სწორედ ამ ტერიტორიაზე აშენებს ინვესტორი სასტუმროსაც. ახლა ნახოთ, სად იწყება და მთავრდება ოფიციალურად ვაკის პარკი. პარკის წითელი ხაზი, ანუ საზღვრები, აი ასე გამოიყურება, როგორც ხედავთ, ოფიციალურად დაპროექტებული შენობა არ მდებარეობს ვაკის პარკის ტერიტორიაზე და ეს თბილისის მერიის ერთ-ერთი მთავარი არგუმენტია მშენებლობის მხარდასაჭერად. მერია აგრეთვე თვლის, რომ სასტუმრო ხელს არ შეუშლის სარეკრეაციო ზონას. მაგრამ ამ ოფიციალური წითელი ხაზების შესახებ მოსახლეობამ არ იცის და საზოგადოების დიდ ნაწილში ვაკის პარკად ბევრად უფრო დიდი ტერიტორია აღიქმება, ვიდრე ამ საზღვრებით არის გათვალისწინებული. პროექტის მოწინააღმდეგეები ამ წითელ ხაზებს მხოლოდ იურიდიულ ფორმალობად მიიჩნევენ, რომელიც ფაქტობრივ რეალობას სულაც არ ცვლის. მათი აზრით, ახალი სასტუმრო და მისი ინფრასტრუქტურა აი ამ სარეკრეაციო ზონას შესამჩნევ ზიანს მიაყენებს. კონკრეტულად რა პრეტენზიები აქვს საპროტესტო აქციების მონაწილეებს და რა პასუხი აქვს მათ მოთხოვნებზე, ამას კურიერის დღევანდელი სტუმრები გვეთქვიან რამდენიმე წუთში ჩვენი სიუჟეტის შემდეგ. 4 3 საპროტესტო აქციები ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე დაწყებული მშენებლობის შეჩერების მოთხოვნით დღეს საპროტესტო კლიპის გადაღებამ შეცვალა. ვინც ორჭოფობს იმაზე, რომ ეს არის პარკის ტერიტორია თუ არ არის პარკის ტერიტორია, რა არის პარკი, რა არის მწვანე საფარი ჩვენთვის, ამისი ახსნა. ვიდეოს სახით იტრიალებს, რომ შემოგვიერთდეს კიდევ უფრო მეტი ხალხი. სასტუმრო, რომელიც ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე ჭავჭავაძის 68 ნომერში, რესტორან ბუდაპეშტის ადგილზე შენდება, პროექტის მიხედვით ასე გამოიყურება. მშენებელი კომპანია ტიფლის დეველოპმენტის წარმომადგენლები ამბობენ, რომ 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო მხოლოდ ძველი რესტორნის ნანგრევებს შეცვლის და არა ვაკის პარკის ინფრასტრუქტურას. სასტუმროში 22 მილიონიანი ინვესტიციის განხორციელება იგეგმება. არანაირი ხეები არ იჩეხება, არანაირი მწვანე ზოლი არ იჩეხება, ეს ყველაფერი არის დარი და სიცრუე. ჩვენ გვაქვს მიწის ნაკვეთი, ეს არის 2900 კვადრატამდე, საიდანაც სადღაც 1300 კვადრატამდე შენდება მხოლოდ შენობა, დანარჩენი რაც არის მიწის ნაკვეთი, იქ მთლიანად გეთდება გამწვანება. მერიის გადაწყვეტილებას რამდენიმე დღის განმავლობაში აპროტესტებდნენ არასამთავრობო ორგანიზაციის და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები. მშენებლობის მიზნების და არსებული პროექტის დეტალების ახსნა თბილისის მერიის წარმომადგენლებმა მათთვისაც სცადეს. შეხვედრა ვაკის პარკთან და დედაქალაქის მერიასთან გამართული აქციების შემდეგ შედგა. დღევანდელ დღეს ჩვენი პრინციპულობა არის ძალზედ მნიშვნელოვანი, რადგან ძალიან ძვირად დაგვიჭდება შემდგომში. თუ აი ახლა საზოგადოება არ გაერთიანდა და ეს პრინციპული საკითხი არ გაიტანა საზოგადოებამ, ჩვენ შვილებს დაუჭდებათ ეს ძალიან ძვირად. ეს სპეციალური ზონალური შეთანხმება გიგი უგულავას ყოფილი მერის მიერ გაიცა კანონის დარღვევით. ჩვენ ამას გავასაჩივრებთ სასამართლოში, მაგრამ ჩვენი მიზანია რომ მერიამ შეაჩეროს შენებლობა, სანამ სასამართლო განხილვა შედგება, რადგან სხვა შემთხვევაში სასამართლო განხილვამდე აშენდება სასტუმრო და სასამართლოს არჩევს აზრი არ ექნება. ეს არ არის ვაკის პარკის საზღვრებში, ეს არის კერძო საკუთრება. ახალი სასტუმროს მშენებლობისთვის განკუთვნილ ტერიტორიაზე პოლიტიკოსებიც გამოჩნდნენ. განცხადებები გააკეთეს ხელისუფლების წარმომადგენლებმაც. გარემოს დაცვის სამინისტროს პოზიცია გახლავთ ასეთი, რომ ქალაქში, განსაკუთრებით ქალაქის ცენტრალურ უბნებში არ უნდა ხდებოდეს მსგავსი მშენებლობები. მოძრაობა პარტიზანული მებაღეობის წევრებმა თბილისის მერიაში ადმინისტრაციული საჩივარით შეიტანეს და მშენებლობის შეჩერება მოითხოვეს. სარჩელი მერიამ უსაფუძვლობის გამო არ დააკმაყოფილა და საპასუხოდ სპეციალური განცხადება გაავრცელა, სადაც ნათქვამია. თბილისის მერიისთვის უაღრესად მნიშვნელოვანია ქალაქის ეკოლოგიასა და მწვანე საფარზე ზრუნვა, რაზეც ქალაქში ამ მიმართულებით
მეთოდებით განხორციელებული და მიმდინარე პროექტები მოწმობს. მოგახსენებთ, რომ ადგილი, სადაც სასტუმროს მშენებლობა იგეგმება, კერძო საკუთრებაა და არ წარმოადგენს ვაკის პარკის ტერიტორიას. საუბარია რესტორან ბუდაპეშტის ტერიტორიაზე, რომელიც 90-იან წლებში დაიწყო. იმავე პერიოდში მოხდა მისი პრივატიზება. თბილისის მერიის შესაბამისი სამსახურების გადაწყვეტილებით დაცულია კერძო მესაკუთრის ინტერესები, ისე რომ არ ხდება არსებულ ლანდშაფტში უხეში ჩარევა. პროექტით გათვალისწინებულია ტერიტორიის მოვლა პატრონობა. მშენებელი მოვალია იზრუნოს და განავითაროს არსებული ლანდშაფტი. არსებული დოკუმენტაციით დადგინდა, რომ რესტორანი ბუდაპეშტი და მასთან მისასვლელი საავტომობილო გზა არასდროს არ იმყოფებოდა ვაკის პარკის საზღვრებში, შესაბამისად პარკში სასტუმროს მშენებლობა არ მიმდინარეობს. თბილისის მერიის გადაწყვეტილებას საპარლამენტო და საკრებულოს უმრავლესობა გამოეხმაურა. პარლამენტში საკანონმდებლო ცვლილება მზადდება, რომელიც მერს სარეკრეაციო ზონაში მშენებლობის ნებართვის გაცემაზე უფლებას შეუზღუდავს. საკრებულო კი მერიას გადაწყვეტილების გადახედვას ურჩევს. თბილისის საკრებულოს ამაზე ქონდა საკმაოდ კაცრი რეაგირება და არა მხოლოდ სიტყვიერი და ვერბალური, არამედ ჩვენ მივიღეთ სამართლებრივი აქტით სპეციალური დადგენილების სახით, რომლითაც თბილისის მერიას მოუთხოვეთ უახლოეს მთავრობის ხდომაზე ქალაქის ემსჯელა ამ გადაწყვეტილების შეცვლასთან დაკავშირებით. მე ძალაში ვტოვებ ამ შეთავაზებას და მოთხოვნას თბილისის საკრებულოს შეეზღუდოს მერიას ამ მიმართულებით გარკვეული კომპეტენციები და ნაწილი კომპეტენციებისა სივრცითი მოწყობის პრობლემებთან დაკავშირებით, მათ შორის რეკრეაციული ზონების შექმნის, გაუქმების, მწვანენარგავების მოჭრის საკითხებთან დაკავშირებით გარკვეული კომპეტენციები, საკმაოდ დიდი, ფართო კომპეტენციები გადაეცეს საკრებულოებს. ლოგინების რაოდენობას გადავაყოლოთ ეს ქალაქი და ამ ქალაქის ეკოლოგიური პრობლემა. რაში მჭირდება მე ლოგინი და სასტუმრო თუ კი ჩემი მაცხოვრებელი, ჩემი თანამოქალაქე მოიწამლა, დაავადდა. მერიაში ჟურნალისტებს ის დოკუმენტები და ძველი რუკები წარუდგინეს, რომლის მიხედვით რესტორანი ბუდაპეშტი და მასთან მისასვლელი გზა 1958 წელს აშენდა და ის ვაკის პარკის ტერიტორიას არასოდეს ეკუთვნოდა. არასამთავრობო ორგანიზაციები კი მშენებლობის შეჩერების მოთხოვნით კვლავ საპროტესტო აქციების გაგრძელებას გეგმავენ და მერიის გადაწყვეტილებას საქალაქო სასამართლოში ასაჩივრებენ.